თამაზი მოდის. როგორც ჯიურის დავდომარე ძალიან ხო ეს ნომინაცია. როგორც რეჟისორმა ისე თქვენ დააჯილდოვა და შეამოწმა. ესე მოუწოდებელი ვიყავი სათავე დამში ავტობუსში და როგორ ჩამოვედი მან როგორ ავედი და ბაჩო უნდა გევიცი. დეკლამაციაში მესამე ადგილი გიორგი კოპალეიშვილი. აა დეკლამაცია გიორგი კოპალეიშვილი მესამე ადგილი. სადაა? ჩვენ ყავდა დეკლამაციაში. არისა გიორგი. ადით, რა ვარ გიორგი? კოპალეიშვილი. გიორგი კოპალეიშვილი მესამე ადგილი. აი ამ ენის გარდა რაც ეგეს გამოსულ დეკლამაც გიორგი. მოვიდა, მოვიდა. Happy birthday to you. Happy birthday. Happy birthday. Nika, Nika Kakabadze. Nika, Nika, Nika. Ай, რა რამენ გაქვს ეს? Доброго дня, я хотел кითხულო. არის აქ აქცენტები, სულ აქ საუბრობთ. ანუ რა არის თავარი ლექსი? აი რა გამოგვიყენო აქცენტი და რომელმე წამოიძეს გზნობა. რა არის თავარი და არა თავარი? ყველას კარგად გამოგვიდოდა. ყველასე კარგად ეს გააკეთა. მინდაოს! მინდია? დამჩა სათქმელი. გალაქტონის ლექსი 25 ტონეული გალაქტონის კიდეა. დაიცა ხო, ამ 25 ტონეულიდან აარჩიო, რაღაც 25 ლექსი და ამეთქენ. ვინდა! ხვალთა! ვინდა! ვინდა!